დაავადება გავრცელებულია თურქული, როგორც გვითხრეს ექიმებმა. თურქულზე მკურნალობთ ბროკოლის მალამო, მარგანცოკის ხნარივით არიმას და დეზაზურ ხმარობთ. დღეში ორჯერ. დადასტურებულად გითხრეს, რომ თურქული არის გავრცელებული? ასე გვეუბნებიან თურქულიაო და ხარ, სხვა დაავადებაც რა არის არ ვიცით. ჩვენამდე ასე მოდის. ხოლო მკურნალობთ დღეში ორჯერ. დილი და საღამოთი. დილი საღამოთი, აგერ 5-6 დღე და გამოჯავრცელდა საქმე და უში საბალახოთ. ასი ურათა გავრცელებული, ეხლა უშინაიც რა და აქამდე უნდა წრილიყო ეს, რომ არ გავრცელებულიყო. უნდა გამოცხადდეს каранტინი, რომ არ გავრცელდეს უფრო, ხო? თუ არ каранტინი არ გამოცხადდა, არანაირი არ შეჩერდება ესა რა. დავადება ეს გაგძელდება და გაგძელდება. უცულიოზია გონებს მაგია. როგორც იმიტომ რომ ფეხებიდან და წურიდან დავადდება და მაგის აზრზე იჭმება არც ყველი და არანაირი არაფერი ხო? არავინ არ ყოფილა რომ მოსულიყო რომ აი ეს ასე გაკეთეთ, ისე გაკეთეთ, ასეთნაირი არაფერი. მე ციტრიე მე სახლში მყავს უკვე საქონელი და სახლში მყვებავთ, მკურნალობთ, სხვა რა ვიცი. და დაავადებაო რა სამბობენ? თურქულს ამბობენ და არ ვიცი. ღონისძიებებს ატარებენ ან მანამდე თუ ჩაატარებს თუ როგორ? მანამდეც იყო აცრები ცოტა ხნით ადრე, ახლაც კიდევ ააცრეს, მაგრამ უკვე დაავადებულია საქონელი და ახლა აცრას რაღა აზრიებს. ფიურად არის სოფელში გავრცელებული, მაგრამ ახლა აცრიან უკვე. დაიწყეს აცრა და მე მგონი საშველი იქნება. ეს არა აქვს არაფერი ჯერჯერობით, რა ვიცი. და მეზობლებს ეკ დაბლა ბევრი საქონელია დაავადებულიო და რა ვიცი. მანამდე აცრილი იყო, მაგრამ ეხლა ხელახლა გადაცრეს. შემოსული იყვნენ, დღეს დაიარეს ეს უბანი, მორჩნენ ეს ორი უბანი. ვეტექიმებთან ანუ კონტაქტი გაქვთ ან თქვენ იცით როგორ უნდა დაამუშაოთ რა სიმპტომებით ცელდება ან მოსახლეობა თუ არის ინფორმირებული? არა, არაფერი არ ვიცით. ერთადერთი ვეტექიმებს თუ რამე იყო ვეტექიმებს ვეუბნები და ისინი მოდიან და აკეთებენ თავის გასაკეთებელს. არ არიან საკმარისი. ერთი ვეტექიმი ამ ხელა სოფელში და ვერ მოძდის თავს. და დღესაც შეკო აცრაზე მთელი ბრიგადა მოვიდა, ახალად გადაცხეს. არის აცრას ატარებენ? აი რა ქვია, თურქული საწინააღმდეგო აცრას. როგორ გავრცელდეს? პრინციპში ნახევარ სოფელში გავრცელებული, ნახევარში არ არის. და როგორ გავრცელდეს რა მასიური ხასიათი რომ არ მიიღოს? მაგიტომ დახოცვის ფაქტი ხო დაფიქსირებული? არა, დახოცვის ფაქტი არც ერთ არ დაფიქსირებული, არც გაგვია. სახელმწიფოს დახმარება ეს არის, მაგრამ მოვიდნენ ააცრეს. და დანარჩენი ვეტექიმების რა. ცოტა შენც უნდა იცოდე რაღაცა, ხელი გაანძრივა, ბატონო, ერთი ვეტექიმი და ამ ხელა დიდი სოფელი არიზავს. სული ძე მოდებული, თურქული რა. ეგ არის მოდებული მთაში და სოფელშიდაც და მაგის ნერვები იმა გაუკეთეს უკვე ვეტექიმა. ასე ყველაფერი. ხوار ყოფილა დახოცვის შემთხვევა აქ თქვენთან სოფელში? არა, არა, არა. არა. თავის დროზე მოდიან, უკეთებენ უფასოდ ნერვებს საქონელს. ძალიან კმაყოფილი ვართ, რა ვიცი, მოსახლეობა. ციმირული წყული ალბათ, რა ვიცი, დაჭიხებულია ერთი ფეხი. უნდა ნელა გამოდგა, უწამლეთ რაღაცები ჩაუტარეთ, რა ვიცი. თქვენი თაკეთებთ? არა, მოვიდნენ, იყვნენ ორჯერ მოსულები იყვნენ. ვეტექიმები. აც რაც გაუკეთეს? ფილამ კურნალობენ არიან ჩვეულო. ზოგი მოსახლეობა კურნალობს, დანარჩენ თავრობა მუშაობს. ვეც სამსახური მუშაობს. და დაავადებები არის გავრცელებული? თურქული, სხვა არაფერი. რა არის თურქული არა, წლებია. ბავშვობიდან ვიცი მე ეს დაავადება და კიდე გაგვიმეორეს, რომ როგორ შეიძლება მივხედოთ პირუტყს, იჭმება თუ არა რძე, როგორ უნდა დამუშავდეს ყველაფერი. ძროხას მყაზა დეკეულიც, დეკეული მოსაგებია იანვარში, ძროხა წველი. ხო და ძროხას არაფერი არ აქვს, ჩვეულებრივად მოწვლილი ექიმები იყვნენ თბილისიდან, დეკეულს შეხვედრილია. ისე არიან, მაგრამ ამ დიდ სოფელში ალბათ ვერ შრებიან, ასე რომ ყველასთან მივიდნენ ოჯახში და იქიდან ჩამოვიდნენ თბილისელები ვართო, თქვენ ორი კაცი იყო, აცრეს და წავიდნენ. ასეთი არატყიპურა იყო, ესეთი ისინი, მაგრამ ეს სახლი წეს რავი, რამდენი წელია მე 52 წელია აკრძალი ვარ და ეს დაავადება მე არ გამიგონია, რა ვიცი, და ახლა გაჩნდა ალბათ.